ისრაელში ჩამოვარდა რამოდენიმე რაკეტა, იმის და მიუხედავად, რომ ისრაელის სახელმწიფო ნეიტრალებს და თავდაცვა ძალიან მაღალ დონეზეა, რამოდენიმე ათეულობის და ათეულობის რაკეტის ერთად გამოშვების დროს ვერ ხდება, რა თქმა უნდა, ყველას გაუნივერსალიზება და რამოდენიმე ერთეული ვარდება მაინც. ის შედეგადაც ყავს ექვსი დაღუპული, რაც ძალიან სამწუხაროა და ასევე ყავს დაშავებულები, რომლებიც ჯერჯერობით გადიან რეაბილიტაციას ავადმყოფოებში. თაზა, თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? საინტერესოა რამდენად ელით რომ გახანგრძლივდება და კიდე უფრო მეტად გამწვავდება კონფლიქტი. ჩვენ მარიამსაც ვესაუბრეთ ამაზე, ვიცით რომ 2014 წლის შემდგომ ასეთი მწვავე ესკალაცია აღარ ყოფილა. როგორი ინფორმაცია და მოლოდინი გაქვთ თქვენ? გავრცელებული ინფორმაციით, ანუ პალესტინის მხრიდან ამჯერად არის სარაკეტო იერიში შეწყვეტილი, მაგრამ არ არის სხვა საშუალებებს იყენებენ. გავრცელებული ინფორმაციით მათ გაუთავდა სარაკეტო რესურსი და მიმდინარეობს მათი აღდგენა. და ეს მოლოდინებიც არის მოლოდინები საღამოთი ღამის საათებში ისევ. ისრაელი განაგძობს თავდასხმას და განაგძობს რამოდენიმე ისეთი ობიექტების განადგურებას, საიდანაც შეიძლება რამე საფრთხე მიადგეს ისრაელის მოსახლეობას. ამასთან ერთად ყველაფერს დამოკიდებულია ისიც, რომ ანუ შიდა დაპირისპირება მიმდინარეობს ორ მხარეში და მან უფრო გამოიწვია ესეთი დაძაბული და თითქმის საომარი სიტუაცია გვაქვს.